ქართველი მოჭიდავეები ევროპის ჩემპიონატზე სავარაუდოდ დაგვიანებით ჩავლენ. მიზეზი თბილისის აეროპორტში შექმნილი პრობლემა. უკრაინული ავიახაზების კუთვნილთვით მფრინავს ძრავა გაუფუჭდა, რის გამოც სპორტსმენები დღეს პოლონეთში ვერ გაფრინდნენ. ახალგაზრდა მოჭიდავეთა ნაკრებს დაჰპირდნენ, რომ ქალაქ კატოვიცაში გამთენიისას გაამგზავრებენ. იმ შემთხვევაში, თუ ნაკრები ევროპის პირველობაზე დროულად ვერ ჩავა, მათ ჩემპიონატიდან მოხსნიან. Tbilisi 6 საათზე აეროპორტში მისულ საქართველოს ჭაბუკ მოჭიდავეთა ნაკრებს, რომელიც პოლონეთის ქალაქ კატოვიცეში გასამართ ევროპის ჩემპიონატზე მიემგზავრებოდა, უკრაინულმა ავიაკომპანია აეროსვიტმა უსიამოვნო სიურპრიზი მოუმზადა. რეისი თბილისი-კიევი ტექნიკური მიზეზის გამო არ შედგა. მოტორი აქ დაზიანებული თვითრინავს და აკეთებენ გუშინდელს უკან ამ მოტორს და არ დაადგეს საშუალება. ჩვენ კიდევ ვართ გუნდი, რომელიც მიემგზავრებით ევროპის პირველობაზე. და ხვალ თუ არ ჩავედით, ფაქტურად ვერ მივიღებთ, ახლა პირდებია ხალიმას, პირდებია ხამას, პირდებია და ჯერ ვერაფერ ვერ გავგირკვიეს. ნაკრების ხელმძღვანელებმა პრობლემის გადაჭრა კომპანიის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებების გზით სცადეს, რამაც რამდენიმე საათი გასტანა. აღფოთებული მგზავრების მოთხოვნათა დაკმაყოფილება რთული გამოდგა, რადგან ქართველ მოჭიდავეთა მსგავსად უკრაინის დედაქალაქი მათთვის სატრანზიტო ფუნქციას ასრულებდა. ეს ავიაკომპანია ვალდებულია დააკმაყოფილო ხალხი და სხვა რაღაც საშუალებით, ალტერნატივის საშუალებით გაუშვან იქ, სადაც მათ აქვთ აღებული ბილეთი და რაღაც დანიშნულება აქვთ, მაგრამ ამას არ აკეთებენ. ეს არის ძალიან საწყენი. კომპანია აეროსვიტმა დაიგვიანა რეისი ჩამოსვლა კიევიდან ტექნიკური მიზეზებით და გამო. ამჯერად ყველა მგზავრი დაკმაყოფილებული, ანუ გადავშვით ტრანზიტული მგზავრების სხვა კომპანიებზე შეძლების დაგვარად და ჩვენი მგზავრები, რომლებიც ელოდებიან შემდეგ რეის, რომელიც მოქმედებს კიევიდან, უზრუნველყავით კვებით და სასტუმროთ. პრობლემის გადაწყვეტამდე, რომლის საბოლოოდ დარეგულირება მხოლოდ საღამო 7 საათისთვის გახდა შესაძლებელი, ნაკრების ხელმძღვანელებმა სპორტსმენების სახლში გაუშვეს. ევროპის ჩემპიონატისთვის მზადების გრაფიკის დარღვევა ჭიდაობის ფედერაციის წარმომადგენლების და ნაკრების სამწვრთნელო შტაბის გეგმებში უსიამოვნო კორექტივები შეაქვთ. ჭიდაობა ისეთი სახეობაა, რომ ყველამ თავისი წონა უნდა ჩააბაროს და აქედან გამომდინარე იყო ცოტა ისეთი უხერხული მომენტი, რომ ისედაც არიკვებებიან ბიჭები, წყალსაც არ შოვენ და ამ რეჟიმში არიან, ესე ვთქვათ, ზამძიმე რეჟიმში და აი ეს ცოტა ნერვებზე მოქმედებს, ესე ვთქვათ, მაგრამ მწვრთნელები და ჩვენი წარმომადგენლები ალბათ ყველა ღონეს იხმარენ, რომ ეს ბიჭები ისევ ისეთი სულისკვეთებით გაემგზავრონ და ჩავიდნენ ამ შეჯიბზე, როგორცაც აქამდე იყო. საბოლოოდ გაირკვა, რომ გუნდი ორნაკადად ხვალგამთენისას მიუნხენის გავლით ჩავა პოლონეთში.